Mari Nakvataia, ხატხატა კუნდალინი იოგი სერტიფიცირებული კოუჩი ბელგიაში. დღეს მე მინდა მოგიყვეთ სამი მნიშვნელოვანი მომენტი იოგაში. რა არის ეს სამი მნიშვნელოვანი მომენტი? ეს არის მანტრა, ანუ იოგის სავარჯიშოების დაწყება. ეს არის სრული მოდუნება, შავასანა და შემდეგ სავარჯიშოების დასრულება, ანუ დაბოლოება. დავწყოთ მანტრით. რა არის მანტრა? მანტრა ეს არის წინასწარ განსაზღვრული რიტმით წარმოთქმული ლოცვა. რაში გვჭირდება მანტრა? მანტრა გვიცავს ის გვეხმარება, რომ ფოკუსი სწორად მივმართოთ. მისი საშუალებით ასევე ჩვენი ფიქრების სიხშირე სწორ ტალღასა ექცევა, სწორ ტალღაში ექცევა. იგი ხელს გვიწყობს, რომ პოზიტიურად ვიფიქროთ, როგორც აღნიშნეთ, გვიცავს. კუნდალინი იოგის დროს ჩვენ ძირითადად ვიყენებთ ადი მანტრას. ომ ნამო გურუდევ ნამო. მოსიჭოთ. ავჩნდებით ლოტუსის ფორმაში, ნუ ვისაც როგორ შეგიძლიათ, მე ხომ სიჭავაი აქ ჩემს სკამზე, ესე. მარჯვენა და მარცხენა ხელს ვადებთ ერთმანეთს, ხერხემალი გასწორებული, მხრები მოშვებული, ოდნავ დაბლა დაწეული, კისერი გასწორებული, თავი გასწორებული, ფოკუსი მესამე თვალზე, ანუ წერტილზე წარმებს შორის, ღრმა ჩასუნთქვა, რას ნიშნავს ადი მანტრა? ონგ ეს ნიშნავს ჩვენ შემოქმედებით ენერგიას, ჩვენს მამოძრავებელ ცხოვრების ძალას. ნამო მისი წარმომავლობა არის როგორც ნამასტე და ის ინდურად მისამებას ნიშნავს, თავის დახრას. ნამო ნამასტე. გურ გუ ეს არის სიგნალი, უცოდინრობა. რუ არის შუქი, სინათლე, ცოდნა და დე არის ღვთიური. ანუ თუ კიღო მანტრას მთლიანად განსაზღვრავ, ეს ნიშნავს მე თავს ხრი, ვესალმები ჩემს ღვთიურ შემოქმედებით ენერგიას, რომელიც მე მიმიცვლის ჩემი ცხოვრების გზაზე სიგნალიდან შუქისკენ. ანუ ამ მანტრით ვიწყებთ იოგის, ძირითადად კუნდალინი იოგის სავარჯიშოებს უმრავლეს შემთხვევაში. როგორც აღვნიშნეთ, ეს არის ძლიერი მანტრა, რომელიც გვიცავს, ხელს უწყობს ტრანსფორმაციას და ამიტომ ამით ვიწყებთ სავარჯიშოებს. როდესაც ვამბობთ ონს, ენა გადაგვაქვს უკან და როდესაც აი აი ვიბრაციას ვგრძნობთ აი აქ ყელში და ასევე ვგრძნობთ ჩვენი თავის უკანა ნაწილში. ნუ თავიდან ეს შეიძლება გაგიჭირდეს, მაგრამ შემდეგ როდესაც იოგა უკვე თქვენი ცხოვრების ნაწილი გახდება, ამას იგრძნობთ თქვენც. შემდეგ როდესაც ვამბობთ გურუ, კარგად წარმოსდგით რუ, კარგად წარმოსდგით. და ეს არის მნიშვნელოვანი მომენტები მანტრის დროს. როდესაც მანტრას დავამთავრეთ, ხოჭაპულა თვალით უბრუნდებით ჩვენს თავს, გასაზღვრავთ ჩვენს მიზანს, რა გვინდა ეს იოგის სავარჯიშოები, რა გვინდა, რას გვინდა ამით მივაღწიოთ, გასაზღვრავთ ჩვენს მიზანს და შემდეგ ვიწყებთ იოგის სავარჯიშოებს. იოგის სავარჯიშოების დასრულებისას მოდის მეორე მომენტი, ეს არის შავასანა, სრული მოდუნება. რაში გვჭირდება შავასანა? შავასანა ეს არის მომენტი, როდესაც სხეული
ინტეგრირებას, უკეთებს გამონთავისუფლებულ ენერგიას. ანუ იმ ენერგიას, რომელიც გამონთავისუფლდა ჩვენი იოგის სავარჯიშოების დროს. შავასანას მეორე ნაირად მკვდრის პოზას უწოდებენ, მაგრამ ნახეს რა თქმა უნდა პირდაპირ მნიშვნელობით არ უნდა მივეღოთ, გადატანითი მნიშვნელობით არის, მაგრამ აქაც არის სიმართლე. რა არის სიმართლე? რომ შავასანის დროს ჩვენ მოწყვეტილი ვართ ფაქტიურად სამყაროს. ჩვენ ვრჩებით ჩვენს თავთან, ჩვენ ვრჩებით მაყურებლად ჩვენს თავთან, ვაკვირდებით გამონთავისუფლებული ენერგიის მოძრაობას ჩვენს ხელში, მის ინტეგრირებას, ვაკვირდებით რა მოგვიტანა სავარჯიშოებმა, რა მოგცა ამ სავარჯიშოებმა და აი ამ პროცესში ვარ. ანუ არ გვაწუხებს არანაირი ნეგატიური ფიქრი, არ გვაწუხებს საერთოდ ფიქრი. ფიქრები არის, მაგრამ ჩვენ მათ არ ვებრძვით, ჩვენ მას უბრალოდ ვუყურებთ. იოგის პრაქტიკული მეცადინეობის დროს, რომელსაც აი მე ვატარებ ლაივშიც, აქ ბელგიაში და საქართველოში ძირითადად ონლაინ სავარჯიშოებს ვაკეთებ, მე ძალიან კარგად მაქვს ეს მომენტი ყოველთვის აღწერილი. დაუკვირდით, ისუნთქეთ, ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, დაუკვირდით მომენტებს და ძალიან კარგად ხსნი იქაც, რომ აი რა არის თვითონ ეს მომენტი. თვითონაი პრაქტიკაში როგორ უნდა გავხდეთ მაყურებელი, როგორ უნდა დავაკვირდეთ პროცესებს, როგორ უნდა მოვახდინოთ ახალი გამონთავისუფლებული ენერგიის ინტეგრირება. როგორ ვაკეთებთ შავასანას? ნუ როგორც აღნიშნე, ეს არის სრული მოდუნება და როგორ ხდება ეს? წვებით სუკზე, ხერხემალი არის აბსოლუტურად გასწორებული, ხელები არის სხეულის გასწვრივ, ხელის გულები არის ამოტრეალებული ზემოთ, ტერფები არის დაშორებული ერთმანეთს, სხეული არის სრულად მოდუნებული. ხა როგორ ხდება სხეულის მოდუნება? ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და ვიწყებთ სხეულის თითოეული ნაწილის მოდუნებას. ანუ ვიწყებთ ტერფები, ვგრძნობთ, რომ ჩასუნთქვა, ამოსუნთქვის დროს დუნდება ტერფები, შემდეგ ნელ-ნელა ამოვდივართ ზემოთ, დუნდება მუხლები, შემდეგ ნელ-ნელა ამოვდივართ კლას ზემოთ, დუნდება თეძოები, მუცელი, გულმკერდი, ხელები, მხრები, ვადუნებთ კისერს, თავს, შუბლს, არ გვაწუხებს არანაირი ფიქრი ამ დროს, ვგრძნობთ, როგორ მოდუნებულია სახის ნაკვთები, ტუჩები, აი ყველაფერი. თვითონ აი პროცესში, როდესაც ამას გააკეთებთ, ამას იგრძნობთ. თუ კი ეს პირველად არ გამოგივათ, ეს კატასტროფა არ არის, უკვე მეორე, მესამე ჯერზე ძალიან კარგად გამოგივათ. და ანუ ეს არის სრული მოდუნება და აი მაშინ მივხვდებით, რატომ უწოდებენ ამას მკვდრის ფორმას და რა თქმა უნდა გადატანით მნიშვნელობთ, რომ ეს არის სრული მოდუნება. მხოლოდ თქვენი სხეული, თქვენი ენერგია და ენერგიის ინტეგრირება სხეულში. შავასანა გრძელდება 3-11 წუთის განმავლობაში, 3 წუთი აუცილებელია, ხოლო შემდეგ უკვე თქვენზე არის დამოკიდებული, რამდენ დროს გამოყოფთ შავასანისთვის, რაც მეტი, მით უკეთესი. მეტი რა თქმა უნდა, ხა 3 საათი შავასანაში უკვე ძილი არის. არა, ანუ 3 წუთი, 11 წუთი, 31 წუთი მაქსიმუმ შავასანა ერთი საათი. Ну, ეს უკვე როდესაც საკმაოდ ხანგრძლივი იოგის სავარჯიშოების ნაკრები იყო, შემდეგ საჭირო არის, რომ სხეულმა სრულად დაისვენოს, ტრანსფორმაცია განიცადოს ენერგია და ამისათვის ერთი საათი არის საჭირო. დამწყებისათვის 3-11 წუთი აბსოლუტურად საკმარისი არის. შავასანის დროს შეიძლება შეგცინდეთ, ამიტომ შეეცადეთ, რომ თბილად გეცვათ, აუცილებლად წინდა ფეხზე, სხეულზე დაიფარეთ ნატურალური ქსოვილი ან შალი, თუ კი სიცხეა აბრეშუმი და ჩიტი ან რაღაც ისეთი, მაგრამ შეეცადეთ ნატურალური ქსოვილი დაიფაროთ. მესამე ნაწილი, ეს არის სავარჯიშოების დასრულება. ანუ როდესაც შავასანა სრულდება, შავასანასთვის განკუთვნილი დრო დასრულდება, შემდეგ იოგის სავარჯიშოების დასრულების პროცესში გადავდგათ. როგორ ხდება ეს? ღრმა სუნთქვით ვუბრუნდებით მდგომარეობას აქ და ამჟამად, ვახლდთ თვალს, შეგიძლიათ გაიზმოთ, შეგიძლიათ წრიული მოძრაობა აჯიბის ზალეზე გააკეთოთ, ესე იგი ტერფები.
ნელ-ნელა დაუბრუნდით აქ და ამჟამად შეიგრძენეთ მომენტი, რომ მე ვარ აქ, ახალი ენერგია ინტეგრირებული, ახალი ენერგია, შეიგრძენეთ ეს პროცესი კარგად. შემდეგ შეგიძლიათ თქვენი მუხლები მიტანოთ მკერდთან, თქვენი ნიკაპიც მიტანოთ მუხლებთან. ამ დროს ხდება ხერხემალი მომრგვალებული, ეს თქვენი ხერხემლისთვის ძალიან კარგი სტრეჩი არის, ძალიან კარგი დაჭიმულობა ხერხემლისთვის. შეგიძლიათ ასევე სხეული დაარწიოთ მარჯვნიდან მარცხნივ, ეს რამდენიმეჯერ გაიმეორეთ, შემდეგ წინ და უკან, ესეც ისე გაიმეოროთ ეს პროცესი და გადატრიალეთ შემდეგ მარცხენა მხარზე, ცოტა ხანი გაჩერდეთ ამ მდგომარეობაში, შემდეგ მარჯვნა ხელით დააწვეთ იატაკს და ისევ წამოჩდეთ, დაჩდეთ ისევ ლოტუსის, ნახევარ ლოტუსის ფორმაში, ისაც კომფორტულია თქვენთვის აქ ამ მომენტში, აქ და ამჟამად. იოგის სავარჯიშოდ ვასრულებთ მანტრით სათ ნამ, გრძელი სათ, მოკლე ნამ, ანუ ჩდებით ისევ ლოტუსის ფორმაში, ლოტუსის პოზაში, კლავაც გასწორებულია ხერხემალი, ხრები მოდუნებული, გასწორებული კისერი, ფოკუსი წაგებს შორის, ანუ მესამე თვალზე, მარჯვენა და მარცხენა ხელი ერთმანეთს მივადოთ, ცერები მივაბჯინოთ გულის ფიცარს, კეთეს ფიცარს, თვალები დახუჭული, ღრმა ჩასუნთქვა, შეების ნაკრების დროს ჩვენ გვაქვს ბუნებრივია ენერგია, გამონდარიშვდება ენერგია, შავასანის დროს ამ ენერგიას ვუწევთ ინტეგრირებას ჩვენ სხეულში, ვგრძნობთ ამ ენერგიას და შემდეგ უკვე არის მესამე ნაწილი, რომელიც ასრულებს და გვაგრძნობინებს დას მადლიერს, ბედნიერს აქ და აქამდე. ბედნიერებას, სიხარულს და სიყვარულს გისურვებთ ჩემო კარგებო. თუ კი მეტი გაინტერესებს, შეგიძლიათ ისტუმროთ ჩვენს Facebook გვერდს ლოტუსი, ან შეგიძლიათ ისტუმროთ ჩვენს ვებსაიტს lotusi.gem. გემშვიდობებით.